მოგესალმებით მეგობრებო, მე კოტე ვარ. დღეს ვისაუბრებთ ხუთ მიზეზე, რაც იწვევს გულისცემის შენელებას. ჯერ თქვათ, რა არის გულისცემის შენელება. თუ გულისცემა არის 60-ზე ნაკლები წუთის განმავლობაში, ამას ეძახიან გულისცემის შენელებას. ოღონდ ადამიანების დაახლოებით 2%, ჯანმრთელი ადამიანების დაახლოებით 2% აქვს შენელებული გულისცემა, ანუ 60-ზე ნაკლებია გულისცემა წუთის განმავლობაში და მათ არ აქვთ სიმპტომები და ეს ნორმაა. ან ასეთ ადამიანებში ეს ნორმა, განსაკუთრებით იმ ადამიანებში, ვინც ვარჯიშობენ, ხშირია გულისცემის შენელება და ეს პირიქით ჯანმრთელობის ნაწილად ითვლება. ეხლა იმ ადამიანებში, ვისაც შენელებული გულისცემა აქვს და თან სიმპტომები აქვს, რა არის ყველაზე ხშირი ხუთი სიმპტომი? დაღლილობა, თავბრუსხვევა, კერდის გულმკერდის მიდამოში ტკივილი, სუნთქვის გაძნელება ან დისკომფორტი სუნთქვისას და ზოგჯერ გონების დაკარგვა. ესაა ყველაზე ხშირი ხუთი სიმპტომი, რაც ახლავს გულისცემის შენელებას. და ყველაზე მთავარი მიზეზი გულისცემის შენელების არის ასაკი. ასაკში რო შედის ადამიანი, ზოგადად თითქმის ყველა უჯრედი ნელ-ნელა იწვევს კვდომას. კანის უჯრედებიც, იმიტომ ბერდება კანი რეალურად. ჩვენ ამას აღვიქვათ, ახალი უჯრედები რო არ წარმოიქმნება, ამას აღვიქვათ როგორც დაბერება და კანზე ესე ჩანს მერე. და მათ შორის გულის უჯრედებიც კვდება, მათ შორის ელექტრული იმპულსების წარმოქმნაზე პასუხისგებელი უჯრედებიც კვდება. ანუ ის უჯრედები, რომლებმაც უნდა უთხრას გულს, ავამიდი შეიკუმშეო, ეგ კვდება. და ეგ რო კვდება, გულისცემის შეკუმშვა ნელდება, სუსტდება. და ეს ხდება ასაკის გამო. და ეს ძირითადად იწყება 60 წლის მერე. ზოგ ადამიანებში 70 წლის მერე. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ შემთხვევაში ადამიანის როგორც სტილის ცხოვრებით ცხოვრობს. თუ ადამიანი ზოგადად ვარჯიშობს, ზოგადად ჯანმრთელია, გამხდარია, ჯანსაღი წონა აქვს, დაბალი ალბათობაა, რომ გულისცემის შენელება, არაჯანსაღი შენელება, ანუ სიმპტომებიანი შენელება დაემართოს. არ შეიძლება თუ ადამიანი ძალიან კარგად ვარჯიშობს და ფიზიკურად კაი ფორმაშია, ქონდეს შენელებული გული, მაგრამ მისი გული იყოს ჯანმრთელი და ძლიერი და პრობლემები არ ქონდეს და სიმპტომები არ ქონდეს, მაგრამ თუ კი ადამიანი არაჯანსაღი ცხოვრებით ცხოვრობს, ან ეწევა, ან ჭარბი წონა აქვს, მაღალი ქოლესტერინი აქვს და არ მოძრაობს, მაშინ შესაძლებელია, რომ ასაკთან ერთად 60 წლიდანვე ქონდეს გულისცემის შენელება და ეს ახსნადია, ლოგიკურია და მოსალოდნელია. ამიტომ რაც შეიძლება მეტად უნდა შევცვალოთ ის გარემო ფაქტორები, რისი შეცვლა შეგვიძლია. გენეტიკას ვერ შევცვლით, გარემო ფაქტორების შეცვლა შეგვიძლია. გარემო ფაქტორების შეცვლა რა არის? არ მოწიო, ჯანსაღი წონა გქონდეს, ჯანსაღად იკვებე, ფიზიკურად იაქტიურე, ამის შეცვლა შეგვიძლია ყველას. ეხლა მკურნალობა რა არის? მკურნალობა არის pacemaker-ის იმპლანტაცია. თუ სხვანაირად ვერ შველიან, თუ მაგალითად ჯანსაღი ცხოვრების წესი და ეს გარემო ფაქტორების ცვლილება არ შველის, pacemaker-ის იმპლანტაცია. pacemaker-ი არის ესეთი პატარა მოწყობილობაა, რომელსაც ლავიწის ცვლის ქვევით აქ ამაგრებენ კან ქვეშ. ეგ არის, რომელიც აძლევს იმპულს მერე გულს, ანუ ხელოვნური იმპულს აძლევს გულს, ხელოვნურ ბრძანებას აძლევს გულს, რომ შეიკუმშოს. ეგ არის pacemaker-ის აზრი. ეხლა მეორე ყველაზე ხშირი მიზეზი ბრადიკარდიის, ანუ გულისცემის შენელების, არის გულის დაავადებები. ეგ არის პასუხისგებელი დაახლოებით 30% შემთხვევაზე. დაახლოებით 95% შემთხვევების იყო სიბერის გამო, 30% შემთხვევების არის გულის დაავადებების გამო. გულის დაავადებებში ყველაზე ხშირად ის გამო არის გულის ისემიური დაავადების გამო და გულის უკმარისობის გამო. ეხლა მარტივად რო ვთქვათ, ორივე დაავადება გულში აზიანებს, აი როგორც ხედავთ, აქ რო დაზიანებულია გული ალაგ-ალაგ, ესე აზიანებს გულს ზუსტად ორივე დაავადება. ერთი ცოტა სხვანაირად, მეორე ცოტა სხვანაირად, მაგრამ არა აქვს მნიშვნელობა. ორივე საზრი ის არის, რომ გულის ქსოვილებს, გულის უჯრედებს აზიანებს, გულის უჯრედებს რო აზიანებს, რას დააზიანებს? ნერვებს დააზიანებს. ნერვები თუ ზიანდება, მაშინ რა მოხდება? ეს ნერვები ხო აძლევს ბრძანებას გულს, რომ შეიკუმშოს და ნერვები თუ ზიანდება, გულისცემის შენელება შეიძლება მოხდეს და შესუსტებაც შეიძლება მოხდეს. ყველაზე ხშირად მაინც გულის ისემიური დაავადება აზიანებს ხოლმე გულს. ასე და გულის ისემიური დაავადების ყველაზე ხშირი სიმპტომი რა არის? ადამიანები რო ამბობენ, რომ აი ცოტა გავირბინე და უკვე გული ამოვარნაზე მაქვს, გული უკვე გულს გულმკერდის მიდამოში ტკივილი აქვს ადამიანს, ზეწოლის შეგრძნება აქვს გულმკერდის მიდამოში და ძლიერი ტკივილი აქვს, რომელიც დასვენებასთან ერთად გადის. ეხლა ეს არ უნდა აგვერიოს, ოღონდ იმაში გავარჯიშებელი ადამიანებმა შეიძლება ცოტა გაირბინონ და გული ამოვარნაზე ქონდა, ამაში არ უნდა აგვერიოს. გულის ისემიური დაავადება არის, როცა ფიზიკურ დატვირთვაზე, ცოტა ფიზიკურ დატვირთვაზე მაგალითად ადამიანს ემართება გულის შეტევა, ძლიერი ზეწოლის შეგრძნებით, შეიძლება ეს
ტკივილი, გულის ტკივილი გადაეცემოდეს მკლავში, მარცხენა მკლავში, მარცხენა ყბაში, მარცხენა მხარში, ზოგჯერ მარჯვენაში შეიძლება გადაეცემოდეს, შეიძლება ზურგში გადაეცემოდეს, ასეთი ზეწოლის მოჭერითი ხასიათის ტკივილი როცა ემართება ადამიანს, ეს არის გულის იშემიური დაავადება. Ეხლა დიაგნოსტირება როგორ ხდება? Electrocardiogramit, ერთ-ერთი მნიშვნელოვანია, იშემია შეიძლება აჩვენოს electrocardiogram, stress testi და ანგიოგრაფია. Ანგიოგრაფიით აი ესე ხედავენ დაახლოებით სისხლძარღვებს რა მდგომარეობაშია. Თუ რომელიმე სისხლძარღვის გამოალობა შეფერხებულია, ანუ სისხლძარღვი ვეღარ ატარებს სისხლს, გამოჩნდება ანგიოგრამაზე, ამიტომ აკეთებენ ხოლმე ანგიოგრამას. Და ანგიოგრამასთან ერთად თუ გამოჩნდა ხოლმე, მერე აკეთებენ სტენტირებას. სტენტირება არის, რომ პატარა ბადეს ჩადგალენ სისხლძარღვში, გააფართოვებენ სისხლძარღვს, სისხლმა გაიაროს შიგნით. Და შუნტირებას რაც ეცადახიან, შუნტირება არის, როცა სისხლძარღვს გადანერგავენ ხოლმე იმ სისხლძარღვის ნაცვლად, რომელიც არ ვარგა და რომელიც სისხლს არ ატარებს. ხო, აქაც ისე გულის ისემური დაავადების სამკურნალო წამლებმაც კი შეიძლება გამოიწვიონ გულისემის შენელება. ამიტომ ასეთ დროს ძალიან ფრთხილად მონიტორინგია საჭირო, რა დოზირებები მაქსიმალურად მინიმალური დოზები უნდა იყოს დანიშნული ასეთ დროს, ან არ უნდა იყოს დანიშნული და სხვა წამლები უნდა იქნეს დანიშნული. ყველაზე მეტად გულისცემას ანელებენ ხოლმე ბეტა ბლოკერები და კალციუმის არხის ბლოკერები, რომელსაც ნიშნავენ გულის იშემიური დაავადების დროს. და გულის უკმარისობა არის მეორე მნიშვნელოვანი დაავადება, რომელიც ასევე იწვევს გულისცემის შენელების შენელებას, ანუ ბრადიკარდიას. და რა ხდება გულის უკმარისობის დროს? ანუ გულის უკმარისობის დროს უბრალოდ გული ვეღარ ტუმბავს იმ რაოდენობით სისხლს, რასაც უნდა ტუმბავდეს ორგანიზმში. ეგ არის გულის უკმარისობის მთელი აზრი, რომ ვერ ტუმბავს იმ სისხლს, რასაც უნდა ტუმბავდეს. და ესეთ ადამიანებს როგორი სიმპტომები აქვს? ესეთ ადამიანებს აქვთ ქოშინი, ეს ადამიანებს ორი ნაბიჯის გავლა არ შეუძლიათ. არ შეუძლიათ მაგალითად მესამე სართულზე ავიდნენ, ან მეოთხე სართულზე ავიდნენ, ეგრევე ქოშინი ეწყება ძალიან ძლიერი. ჭირდებათ, რომ როგორც კი ერთ კიბეების ერთ საფეხურს ავლენ, დაისვენონ. ეგეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სიმპტომია გულის უკმარისობის. ესეთ ადამიანებს აქვთ ქრონიკული ხველა, იმიტომ რომ ფილტვებში აქვთ წყალი, რომელიც ეს ხველა განსაკუთრებით ძლიერდება, როცა წვებიან ხოლმე. და ამიტომ ესეთ ადამიანებს უნდათ, რომ სულ თავი ზემოთ ქონდეთ დადებული და ისე წვანან ხოლმე, რამდენიმე ბალში უდევთ ხოლმე ზოგჯერ, რომ თავი ზემოთ ქონდეთ, რომ გულმკერდის მიდამო ზემოთ ქონდეს გრავიტაციის ძალით წყალი წავიდეს ქვევით. ასეთ ადამიანებს აქვთ ფეხები შეშუპებული, სისუსტე აქვთ, დაღლილობა აქვს მუდმივად, გულის უკმარისობა მოკლედ ძალიან ცუდია. და გულის უკმარისობა უმეტესად ასაკში ამოცენდება ხოლმე. კარდიოგრამა, ექოკარდიოგრამაზე, ანუ ულტრაბგერაზე რა ჩანს ხოლმე, ულტრაბგერით გამოკვლევაზე, ეხოს რასაც ვიდახით ჩვენ, ჩანს, რომ გული ძირითადად გაფართოებულია ხოლმე. გულის კედლები შეიძლება იყოს გასქელებული, ან პირიქით დაწვრილებული გააჩნია, როგორი სახის გულის უკმარისობა აქვს ადამიანს. და ესეთ დროსაც ხელოვნური ფეისმეიკერი არის გამოსავალი, ესეთ დროსაც, რომ ხელოვნურად მივაწოდოთ გულს იმპულსი, რომ შეიკუმშოს. და მესამე ყველაზე ხშირი მიზეზი, რაც იწვევს გულისცემის შენელებას, არის წამლები. წამლები, იმიტომ რომ ადამიანების უმეტესობა სვავენ წამლებს. მაგალითად, ასაკში მინ შედის ბევრი ანტიჰიპერტენზი, ან წნევის წამლებს ხო სვავს, ბეტა ბლოკერებს სვავს, მაგალითად ატენოლოლს, მეტაპროლოლს, კალციუმის არხის ბლოკერებს სვავენ, ვერაპამილი მაგალითად ძალიან ცნობილია, დილთიაზემი შეიძლება გაგიათ. ესენი ძალიან ცნობილი წამლებია მოკლედ, რომელიც ყველა გულისცემის შენელებას იწვევს. ამიტომ ვინც არის პრეპარატებზე, განსაკუთრებით წნევის პრეპარატებზე, არ უნდა გაუკვირდეს, თუ გულისცემა შენელებული აქვს, იმიტომ რომ ეს პრეპარატები იწვევენ გულისცემის შენელებას. ასევე დიგოქსინი მაგალითად ძალიან ცნობილი ძველი პრეპარატია, რომელიც გულის უკმარისობის დროს გამოიყენება, რომელიც გულისცემის შეკუმშვას აძლიერებს. და დიგოქსინიც იწვევს გულისცემის შენელებას. ამიოდარონი კიდე ანტიარითმიული წამალია. აი ყველას გაგიგიათ ახლა ეს ამიოდარონი, კონკორი და რა ვიცი, ძალიან ბევრი წამლებია მოკლედ, რომელიც არის არითმის წამლები. და ადამიანები იდეაში არითმისთვის სვამენ ხოლმე, მე ერთმანეთს თავაზობენ ხოლმე ამ წამლებს. ოღონდ ეს წამლები იწვევენ ბრადიკარდიას, ანუ გულისცემის შენელებას. ანუ არითმის წამლების უმეტესობა გულისცემის შენელებას იწვევს, ეს უნდა გახსოვდეთ. შემდეგ, რა შეიძლება გავაკეთოთ ამ დროს? ერთი, რომ ან წამლის დოზირება უნდა შემცირდეს, ან წამალი უნდა ჩანასულეს ისეთი წამალით, რომელიც არ იწვევს ამ გულისცემის შენელებას, ან ისევ იმპლანტი. ყველაზე კაი გამოსავალი არის ხოლმე იმპლანტი, როცა სხვა გზა არ არის.
და მეოთხე ყველაზე ხშირი მიზეზი არის ჰიპოთიროიდიზმი. ჰიპოთიროიდიზმი არის როცა ფარისებრი ჯირკვალი მუშაობს ცუდად, გამოიმუშავებს ცოტა ჰორმონს, არ გამოიმუშავებს იმდენ ჰორმონს, რამდენსაც უნდა გამოიმუშავებს და შედეგად რა ხდება? შედეგად მეტაბოლიზმი ნელდება, მერე რა ხდება? ადამიანი სუქდება, ადამიანი იმატებს წონაში, ადამიანს აქვს მუდმივად სიცივის შეგრძნება, ესეთი ადამიანები შედარების შენელებულებიც არიან ხოლმე, ანუ ეს მეტაბოლის შენელება პირდაპირაც აისახება ხოლმე ადამიანზე და ესეთ ადამიანებს აქვთ გულისცემის შენელება, იმიტომ რომ მეტაბოლიზმის შენელება გულისცემის შენელებასაც ნიშნავს. და ესეთ დროს რა არის გამოსავალი? გამოსავალი არის ჰორმონის ჩანაცვლება, ანუ იმ ჰორმონს, რომელსაც ფარისებრი ჯირკვალი ვერ გამოიმუშავებს, ვიღებთ გარედან ლევოთიროქსინს. ალბათ გაგიგიათ, მაგალითად ლევოთიროქსინი ყველას გაგიგიათ, ასე მგონია, იმიტომ რომ ადამიანები იღებენ ხოლმე წლების განმავლობაში ამ ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონს. და დაახლოებით შემთხვევის 15%-ზე ასევე პასუხის გებელია ძალიან მნიშვნელოვანი გულისცემის შენელებაში, ძალიან მნიშვნელოვანი არის ძილის აპნეა. ძილის აპნეა იწვევს გულისცემის შენელებას, განსაკუთრებით ღამე, ვისაც აქვს გულისცემის შენელება ხშირად, ეს არის ძილის აპნეის გამო. და რა იწვევს ამას? სიმსუქნე და ჭარბი წონა. ადამიანს შეიძლება არ ქონდეს ძალიან ჭარბი წონა, ადამიანს შეიძლება ეგონოს, რომ ჭარბი წონა არც აქვს. განსაკუთრებით მე ძალიან ბევრ ადამიანს შეხვედრი ვარ, აი 50 წელს ზევით ვინც არიან, და მეუბნებიან ხოლმე, რომ სად მაქვს მე ჭარბი წონა? ხო და მე რო დაითვლი BMI, ხო, სხეულის მასის ინდექსით რო დაითვლი, მათი სხეულის წონა ნორმაზე დაახლოებით 20 კილოთი მეტია ხოლმე, მაგრამ ისინი არ ეძახიან ჭარბ წონას. მაგრამ ეს ხო ორგანიზმზე აისახება და ეს იწვევს ძილის აპნეას, ეს იწვევს მერე მუცლის ცხიმებსაც, ეს იწვევს ქოლესტერინსაც, ეს იწვევს მერე გულის დაავადებებსაც. ანუ ის, რასაც ხშირად არ ეძახით ჭარბ წონას, სინამდვილეში ჭარბი წონა, ამიტომ ყურადღებით უნდა იყოთ ძილის აპნეის. ანუ ძილის აპნეა რა არის? ძილის დროს სუნთქვა რო უჩიერდებათ ხოლმე და მერე ეღვიძებათ ეს ადამიანებს. ეს შეიძლება თითქმის ყველას დამართნია, ბევრს ყოველ შემთხვევაში დაგმართნია ალბათ, რომ შეიძლება რეგულარულად არ გახასიათებს ადამიანს, მაგრამ ზოგჯერ მაინც ადამიანს დამართნია ძილის აპნეა ცხოვრებაში ერთხელ, მაინც რომ აი თითქოს და შეშინებულს გეღვიძება მერე, და ეგ იწვევს გულისცემის შენელებას. გამოსავალი რა არის ამ დროს? წონაში კლება, გამოსავალია ჯანსაღი კვება, ფიზიკური აქტივობა და ზურგზე რო არ დაიძინო, გვერდზე დაძინება გამოსავალი. ასევე თავიდან დაირიგდო ალკოჰოლი, დაირიგდო დამამშვიდებლები, იმიტომ რომ დამამშვიდებლები და ალკოჰოლი ადუნებენ კისრის კუნთებს, ადუნებენ ქსოვილებს და პირიქით ძილის აპნეა შეიძლება გააძლიერონ მნიშვნელოვნად. და იშვიათი მიზეზები რაც არის ხოლმე შენელებული გულისცემის, არის ელექტროლიტური დისბალანსი, მაგალითად თირკმლის დაავადების დროს არის ხოლმე, და ზოგიერთი ინფექციის დროს, მაგალითად ლაიმის დაავადების დროს. ეხლა სრულ მეუბნებით ხოლმე, აი თქვენც ვაკეთებ ხოლმე ამას, თქვენც ვაკეთებ და მერე უცხოურ აუდიტორიასაც, იმათ სხვათა შორის ინგლისურ აუდიტორიას, ვისთვისაც ვაკეთებ ხოლმე ამ პრეზენტაციებს, იმათ დიდი არა ხოლმე მოთხოვნა იმაზე, რომ აი მითხარი მცენარეული, მითხარი ბუნებრივი, მითხარი, ეგ ნაკლებად არის ხოლმე რა ამაგაზე მოთხოვნა, თუმცა ვიღაცებს უნდათ ხოლმე მაინც, მაგრამ ძირითადად არა. და ანუ აი ქართული აუდიტორია მაგალითად სულ მეუბნება, რომ აბა ბუნებრივი მითხარი, აბა ჩვენებური რაღაცა გითხარი, აბა რა არის ბუნებრივად რისი გაკეთება შეგვიძლია? და ბუნებრივად რისი გაკეთება შეგვიძლია, მაგას გეტყვით ახლა. ომეგა 3, ერთი არის ომეგა 3-ს გულის დამცავი ეფექტი, და ზოგჯერ, ზოგ შემთხვევაში ეფექტურია, როცა შენელებული გულისცემა, მაშინაც. კოენზიმ Q10 ასევე ძალიან ცნობილია, მოკლედ კოენზიმ Q10 არის, რომ გულს აძლევს ენერგიას, მოკლედ მიტოქონდრიების მუშაობას აუმჯობესებს და ენერგიის პროდუქციას აუმჯობესებს, და გულის შეკუმშვა უფრო ძლიერი ხდება, უფრო ეფექტური ხდება და ზოგჯერ რიტმსაც აუმჯობესებს. L-карнитинს დაახლოებით ეგეთ რაღაცას აკეთებს, აი მორს გულის მკვებას ეძახიან ხოლმე კოენზიმს და L-карнитинს. მაგნიუმიც ასევე ბევრ შემთხვევაში ეფექტურია, განსაკუთრებით მაგნიუმის დეფიციტი აქვს ადამიანს, და ბევრ შემთხვევაში აქვს ადამიანს მაგნიუმის დეფიციტი, იმიტომ რომ მაგნიუმი ერთ-ერთი ყველაზე დეფიციტური მინერალია, ხედავთ იმის, რომ ბევრ ამაში შედის ადამიანის ორგანიზმი, დიდი რაოდენობით ხარჯავს და გამოყოს მაგნიუმს, ამიტომ მაგნიუმის დეფიციტი მაინც ხშირია. და კალიუმი და კალციუმი ორივე მნიშვნელოვანია, ეგენ შეიძლება დაეხმაროს. და მეკითხებიან ხოლმე, რომ აი როგორ უნდა მივიღო მაგნიუმი, ან როგორ უნდა მივიღო კალიუმი, როგორ უნდა მივიღო კალციუმი,
ჩვეულებრივ იყიდება დანამატების სახით, ან საკვები დანამატების სახით იყიდება. ეხლა კალიუმის მიღება ცალკე არ გჭირდებათ, როგორც წესი ბანანი შეჭამე ერთი და საკმარის რაოდენობით კალიუმს იღებ. კალციუმს რაც შეეხება, კალციუმს იყიდება დანამატები 1000 მილიგრამამდე, ოღონდ, იმიტომ რომ 1000-ზე მეტი მილიგრამის მიღება არ არის რეკომენდირებული კალციუმის, იმიტომ რომ შეიძლება თირკმლებში ქვების წარმოქმნა გამოიწვიოს. რაც შეეხება მაგნიუმს, მაგნიუმი ზუსტად ესე იყიდება დანამატების სახით, ასე რომ შესაძლებელია რომ იყიდოს ადამიანის კაფსულებად და დალიოს. ასე რომ ეგ არის ეს დანამატები ჩვენებულს, რასაც ვედახით ხოლმე. ეს იყო რისი თქმა მინდოდა, მადლობა რომ მისმენდით, მადლობა რომ გაინტერესებთ. თუ მოგწონთ ხოლმე ჩემი ვიდეოები, დალაიქეთ, ან გამოწერეთ, ან გააშეარეთ, ან დააკომენტარეთ, მოკლედ რაღაცა აქტივობას თუ ჩაიდენთ, ამით ჩემს მიმართ სოლიდარობას გამოხატავთ. მე გამიხარდება, მეც დამეხმარებით, კარგ საქმესაც გააკეთებ და თქვენისაც კარგი იქნება, ვისაც გაინტერესებს რა თქმა უნდა იმათვის, იმიტომ რომ მე მოტივაცია მექნება ბევრი კარგი ვიდეო ჩავწერო. ეს იყო სულ, მადლობა რომ მისმენდით, მადლობა რომ გაინტერესებთ.